გურამ ღვინჯილია, სამართლის დოქტორი, ასოცირებული პროფესორი, კავკასიის საერთაშორისო უნივერსიტეტის სამართლის საბაკალავრო პროგრამის ხელმძღვანელი. წარმოიდგინეთ, ერთ დილას იღვიძებთ და მთელს ქვეყანას აღარ მიეწოდება ელექტროენერგია. გათიშულია საბანკო სისტემა, აღარ გაქვთ წვდომა ინტერნეტთან, საავადმყოფოების მონაცემთა ბაზები მიუწვდომელია, გარეთ თითქოს არაფერი ხდება. არის მის ტანკების ხმა, არის მის აფეთქებების ხმა, მაგრამ ქვეყანა პარალიზებულია. რამ შეიძლება გამოიწვიოს ეს ყველაფერი? სახელმწიფოზე განხორციელებული კიბეროპერაცია შეიძლება იყოს ყველა ზემოთ ჩამოთვლილის მიზეზი. რა შემთხვევაში ხდება და როდის ხორციელდება სახელმწიფოების წინააღმდეგ კიბეროპერაცია? ეს არის 2026 წლის თანამედროვე გამოწვევა. ვინ შეიძლება იყოს მთავარი აქტორი, მთავარი განმახორციელებელი, მთავარი დამნაშავე მსგავს მოქმედებებში? ეს არის ჩვენი დღევანდელი სასაუბრო თემა. ასევე ყურადღება უნდა მივაქციოთ თუ როგორ შეიძლება დაიცვან თავი ამ მოულოდნელობისგან სახელმწიფოებმა. რაც შეეხება კიბეროპერაციებს და მათზე პასუხს, ამას აწესრიგებს საერთაშორისო სამართლის სფერო. რაც შეეხება საერთაშორისო სამართალს, ეს არის ნორმების სისტემა, რომელიც აწესრიგებს ურთიერთობებს სახელმწიფოებს შორის. აუცილებლად უნდა აღინიშნოს გაერო და გაეროს ქარტია, რომელიც შეიქმნა 1945 წელს და ერთ-ერთი ფუნდამენტური პრინციპი, ფაქტობრივად ქვაკუთხედი გაეროს ქარტიის არის ამ ქარტიის მეორე მუხლის მეოთხე ნაწილი, რომელიც ეხება ძალის გამოყენების აკრძალვას. რაც ნიშნავს, რომ დაუშვებელია ერთმა სახელმწიფო მეორის წინააღმდეგ გამოიყენოს აგრესიული მოქმედება და ძალა. თუმცა აქვე უნდა აღინიშნოს ისიც, რომ გაეროს ქარტია შედგენილია უკვე დაახლოებით 80 წლის წინ, 1955 წელს, ციფრულ ეპოქამდე, ინტერნეტის სისტემამდე, თანამედროვე კომპიუტერამდე, შესაბამისად თანამედროვე გამოწვევები გათვალისწინებული არის თუ არა გაეროს ქარტიაში, ეს კითხვის ნიშნებს ბადებს. ამ თემასთან დაკავშირებით უნდა ვახსენოთ ტერმინი ევოლუციური ინტერპრეტაცია. რას ნიშნავს ევოლუციური ინტერპრეტაცია? ევოლუციური ინტერპრეტაცია არის გაეროს მიერ შექმნილი ტერმინი, კონკრეტულად გაეროს საერთაშორისო მართლმსაჯულების სასამართლოს პრაქტიკით გამოყვანილი, გამობრძმედილი ტერმინი, რომელიც გულისხმობს დროთა განმავლობაში შეცვლილი რეალობის საპასუხოდ შექმნილ ნორმებს. ძალიან მარტივად რომ გითხრათ, 1945 წელს, როდესაც იწერებოდა გაეროს ქარტია, ძალის გამოყენებაში იგულისხმებოდა სამხედრო შეტაკებები, ტანკები, ავტომატები, კლასიკური ომი, ისეთი როგორც წარმოგვიდგენია მეორე მსოფლიო ომი. გავიდა დრო 30-40 წელიწადი და უკვე ძალის გამოყენებაში იგულისხმება გაცილებით ბევრი ახალი იარაღი, მათ შორის ბირთვული იარაღი, ქიმიური, ბიოლოგიური და ასე შემდეგ. გადის კიდევ 40 წელიწადი, მოვდივართ დღევანდელ დღემდე და დღეს უკვე ეს რიცხვი და საშუალებები ძალის გამოყენების არის გაცილებით გაზრდილი სახელმწიფოების მხრიდან. მათ შორის შეგვიძლია ვივარაუდოთ, რომ კიბეროპერაციებიც შეიძლება წარმოადგენდეს ძალის გამოყენების ერთ-ერთ თანამედროვე საშუალებას. ამაზე პასუხისთვის და ზუსტი სცენარის წარმოდგენისთვის შეგვიძლია ვახსენოთ ასევე ნიკარაგუას საქმე. ნიკარაგუას საქმე საერთაშორისო სამართალში არის ძალიან ცნობილი საქმე, ერთ-ერთი landmark case, როგორც ამას ეძახიან და 1996 წელს იქნა საბოლოო გადაწყვეტილება მიღებული. აღნიშნული кейსის მიხედვით საერთაშორისო მართლმსაჯულების სასამართლომ დაადგინა შედეგებისა და მასშტაბების ტესტი. შედეგებისა და მასშტაბების ტესტი ნიშნავს, რომ სახელმწიფოს მიერ განხორციელებული მოქმედება თუ აყენებს მსხვერპლ სახელმწიფოს იგივე მოცულობით ზიანს და იწვევს იგივე შედეგებს, რასაც გამოიწვევდა სამხედრო შეიარაღებული თავდასხმა, მაშინ შეგვიძლია ვთქვათ, რომ მსგავსი ტიპის თავდასხმა ან კიბეროპერაცია იქნება ეს თუ სხვა რამ, უტოლდება შეიარაღებული თავდასხმის ფარგლებს. შესაბამისად, შეგვიძლია დავასკვნათ, რომ კიბეროპერაციებისადმი გამოსაყენებელი სამართალი მიუხედავად იმისა, რომ დღესდღეობით არ არსებობს კონკრეტული სამართლებრივი დოკუმენტები, რომელიც მოაწესრიგებდა ამ სფეროს, მაინც არსებობს. პირველ რიგში ამაში დაგვეხმარება გაეროს ქარტია. ასევე უნდა იქნას ნახსენები ტალინის სახელმძღვანელო პრინციპები. ტალინის სახელმძღვანელო პრინციპები ეს არის ნატოს ეგიდით შექმნილი ექსპერტთა ჯგუფის მიერ დაწერილი სახელმძღვანელო პრინციპები. პირველი რედაქცია გამოიცა 2013 წელს, შემდგომ გამოიცა მეორე რედაქცია და ეხლა უკვე მესამე რედაქციაზე მუშაობს აღნიშნული ექსპერტთა ჯგუფი. ამ დოკუმენტის მიზანია კვალიფიკაცია მისცეს, განმარტებები გააკეთოს და ფაქტობრივად თითქმის სამართლებრივ დონეზე გაწეროს თითოეული დეტალი, რომელიც დაკავშირებულია კიბეროპერაციებთან. თუმცა ერთი ნაკლი ამ დოკუმენტსაც გააჩნია. იგი არ არის სავალდებულო დოკუმენტი, იგი არის ექსპერტების მოსაზრებების კრებული, რომლებიც აწესრიგებენ აღნიშნულ სფეროს, მაგრამ ამ დოკუმენტს არ გააჩნია სავალდებულო ძალა. აუცილებლად უნდა აღვნიშნოთ რეალური მაგალითები, რომლებიც
გვხვდება კიბეროპერაციებთან მიმართებით. პირველი შემთხვევა კიბეროპერაციების, როდესაც ერთი კონკრეტული სახელმწიფო გამხდარა სხვა სახელმწიფოს მხრიდან განხორციელებული კიბეროპერაციის მსხვერპლი, იყო 2007 წელს. კონკრეტულად ესტონეთი გახდა კიბეროპერაციის მსხვერპლი და ეს იყო პირველი შემთხვევა, როდესაც სახელმწიფოს წინააღმდეგ განხორციელდა ფართო მასშტაბიანი კიბეროპერაციები. გაითიშა მედია საშუალებები, გაითიშა საბანკო სისტემა, მოსახლეობას წვდომა ჰქონდა შეზღუდული საკუთარ საბანკო ანგარიშებთან, ვერ ახერხებდა ფულის ვერც განაღდებას, ვერც საკუთარი პლასტიკური ბარათების გამოყენებას, ფაქტობრივად პარალიზებული იყო მთელი დედაქალაქი ტალინი და მისი შემოგარება. მსგავსი შემთხვევა მანამდე საერთოდ არ იყო მომხდარი, შესაბამისად, ამისთვის ვერც ესტონეთის ხელისუფალი და ტალინის მერია ვერ აღმოჩნდა მზად. რამდენიმე წლიანი პოლიტიკური გამოძიების შედეგად ესტონეთის მხარე ამტკიცებს, რომ განმახორციელებელი სახელმწიფო იყო რუსეთის ფედერაცია, თუმცა ოფიციალური გამოძიება სამწუხაროდ 2007 წელს ვერ ჩატარდა, ვინაიდან ეს იყო პირველი შემთხვევა, ეს იყო ახალი ყველასთვის და შესაბამისად არ ჰქონდათ რეაგირების მექანიზმები. თუმცა ესტონეთის წინააღმდეგ განხორციელებულმა სამკვირიანმა კიბერშეტევებმა აჩვენა ის, რომ სახელმწიფო შეიძლება მოწყვლადი იყოს ისეთი მტრის წინაშე და ისეთი საფრთხის წინაშე, რომელიც მისთვის თითქოს უხილავია, არახელშესახებია და რეალურად იწვევს იგივე შედეგებს, რაც შეიძლება გამოიწვიოს ფაქტობრივად შეიარაღებულმა თავდასხმამ. ესტონეთთან ერთად კარგი იქნება თუ ახსენებთ 2010 წლის ირანის შემთხვევას, რომელიც აბსოლუტურად განსხვავებული შემთხვევაა თავისი არსით და ბუნებით და როდესაც სამიზნე იყო ბირთვული ატომური სადგური, აღნიშნულ კიბეროპერაციის დროს დაზიანდა ბირთვული ატომური სადგური და მისი ცენტრიფუგები და რომ არა იღბალი დიდი ალბათობით საქმე გვექნებოდა ძალიან ფართო მასშტაბიან აფეთქებასთან, რომლის მსგავსიც ჰიროსიმასა და ნაგასაკის შემდეგ ფაქტობრივად არ უნახავს დედამიწას. ასევე კარგი იქნება თუ ახსენებთ 2015 წლის უკრაინის შემთხვევას, როდესაც ყირიმის კონფლიქტის დროს იქნა გამოყენებული კიბეროპერაციები როგორც უკრაინელების, ასევე რუსების მხრიდან და ეს შემთხვევები გვაძლევს ამაზე საუბრის საშუალებას, რომ რეალურად უფრო და უფრო მეტი კიბეროპერაცია ხორციელდება სახელმწიფოთა შორის. ჩვენთვის ალბათ განსაკუთრებით საინტერესო იქნება საქართველოს მაგალითები. სამწუხაროდ საქართველო არ არის იღბლიანი ქვეყანა ამ მიმართულებით და ჩვენს წინააღმდეგ ამ ეტაპამდე განხორციელებული არის ორი კიბეროპერაცია. პირველი კიბეროპერაცია, რომელიც საქართველოს წინააღმდეგ განხორციელდა, ეს იყო 2008 წელს რუსეთ-საქართველოს აგვისტოს ომის დროს. პირველი ტალღა კიბეროპერაციების განხორციელდა 2008 წლის ივლისში, ხოლო მეორე ტალღა უშუალოდ სამხედრო დაპირისპირების დროს. და ეს იყო პირველი შემთხვევა, როდესაც სახელმწიფოს მიერ იქნა კიბეროპერაცია გამოყენებული სამხედრო უპირატესობის მოპოვების მიზნით. ანუ მაშინ რუსებმა საქართველოს წინააღმდეგ განახორციელეს კიბეროპერაცია, რომ გაეუმჯობესებინათ საკუთარი სამხედრო პოზიციები. ეს იყო 2022 წლამდე ერთადერთი შემთხვევა, როდესაც მსგავს კონტექსტში მოხდა კიბეროპერაციის გამოყენება. დღესდღეობით არსებულ კონფლიქტში რუსეთსა და უკრაინას შორის აღნიშნული შემთხვევები არც ისე იშვიათია და კონფლიქტის დასრულების შემდეგ გვექნება საშუალება, რომ უფრო საფუძვლიანად და დეტალურად იქნას შესწავლილი თითოეული მსგავსი შემთხვევა. კიდევ უნდა აღვნიშნოთ ერთი შემთხვევა 2019 წლის, ასევე საქართველო იყო მთავარი მსხვერპლი სამწუხაროდ ამ შემთხვევის. მაგრამ ეს შემთხვევა არის განსხვავებული სხვა მისი წინამორბედებისგან. 2019 წლის შემთხვევა იყო პირველი, როდესაც მოხდა უშუალოდ სამართლებრივი გამოძიების ჩატარება, დამნაშავე და დამრღვევი სახელმწიფოს მიკვლევა და მისთვის პოლიტიკური პასუხის მოთხოვნა, ესე ვთქვათ. 2019 წელს საქართველოს საგარეო საქმეთა სამინისტროს სერვერებზე, რამდენიმე უცხოური წარმომადგენლობის სერვერზე წვდომა შეეზღუდა საქართველოს ხელისუფლებას, იყო ხელმიუწვდომელი, მოსახლეობას არ ჰქონდა ინფორმაციაზე ხელმისაწვდომობის საშუალება და რამდენიმე საათის განმავლობაში დაკარგული იყო წვდომა სერვერებთან. საბოლოოდ კიბეროპერაციის შედეგად რამდენიმე სერვერის დაზიანდა, ეს სერვერები ძირითადად განთავსებული იყო გერმანიის ტერიტორიაზე და დადგა გამოძიების ჩატარების ეტაპი. საქართველოს ამ შემთხვევაში დაეხმარა გაერთიანებული სამეფოს შესაბამისი საგამოძიებო სამსახური და საბოლოოდ მიაკლიეს კონკრეტული ჰაკერების კვალს, ვინც განახორციელა აღნიშნული კიბეროპერაცია საქართველოს წინააღმდეგ. ეს კვალი კი მიდიოდა რუსეთის ფედერაციამდე და მათ დაქვემდებარებული ერთ-ერთ კონკრეტულ სამსახურამ, სადაზვერვო სამსახურამდე და საბოლოო ჯამში შეგვიძლია ვთქვათ, რომ ეს იყო პირველი შემთხვევა, როდესაც მოხდა იდენტიფიცირება კონკრეტული განმახორციელებელი სახელმწიფოსი, მოხდა შერაცხვა ამ მოქმედების ამ კონკრეტულ განმახორციელებელ სახელმწიფოსთან და მსხვერპლმა სახელმწიფომ მოსთხოვა პასუხი, ესე ვთქვათ, განმახორციელებელ სახელმწიფოს პოლიტიკურ დონეზე. აღნიშნულ გამოძიებას მხარი დაუჭირა დასავლური სახელმწიფოების აბსოლუტურმა უმრავლესობამ, მათ შორის საერთაშორისო ორგანიზაცია ევროკავშირიც. ცოტა ხნის წინ ვახსენეთ ტერმინის შერაცხვა. უნდა გამოვყოთ თუ რას ნიშნავს ეს ტერმინი და რატო არის მნიშვნელოვანი კიბეროპერაციების სფეროში. შერაცხვა ნიშნავს
კონკრეტული განმახორციელებლის დაკავშირებას განხორციელებულ მოქმედებასთან. ანუ ჩვენს შემთხვევაში თუ ერთი სახელმწიფო განახორციელებს კონკრეტულ კიბეროპერაციას, ჩვენ უნდა შეგვეძლოს კავშირის გაბმა განხორციელებულ მოქმედებასა და სახელმწიფოს შორის. კიბეროპერაციის შემთხვევაში ეს არის განსაკუთრებულ სირთულესთან დაკავშირებული. რადგან კიბეროპერაციის განმახორციელებელი შეიძლება იყოს როგორც სახელმწიფო, ასევე კერძო პირები, ჰაკერული დაჯგუფებები თუ სხვადასხვა არასახელმწიფო აქტორები. დავაკავშიროთ კონკრეტული ფიზიკური პირების მოქმედება სახელმწიფოსთან არის ურთულესი ამოცანა. ამისთვის რამდენიმე გზა არსებობს, შესაძლებელია გავყვეთ მაგალითად ფულის კვალს. თუ კონკრეტულ პირებს აქვთ ანაზღაურება მიღებული სახელმწიფოსგან, ან თუ აკეთებენ სახელმწიფოსთვის სასარგებლო საქმეს, ესე ვთქვათ, გარკვეული სხვადასხვა ბენეფიტების საფუძველზე. თუმცა დღესდღეობით ეს მიმართულება საკმაოდ რთული მისაკვლევია, ვინაიდან არსებობს cloud-ი, შესაბამისად არსებობს კრიპტოვალუტებიც და მარტივი არის ანაზღაურება, პირის ანაზღაურება მოხდეს ისე რომ კონკრეტული საბანკო გადარიცხვა არ განხორციელდეს. თუმცა თანამედროვე გამოწვევებს პასუხობენ დასავლური სახელმწიფოს შესაბამის სამსახურები, შეგვიძლია აღვნიშნოთ მაგალითად ფინეთის და ესტონეთის კიბერთავდაცვის ცენტრები, რომლებიც არიან მოწინავეები ევროპის ტერიტორიაზე, საქართველოს კიბერუსაფრთხოების ბიუროც, რამდენადაც ჩემთვისაც ცნობილია, აქტიურად თანამშრომლობს აღნიშნულ ცენტრებთან და შესაბამისად მზაობა ახალი გამოწვევებისადმი სახელმწიფოებს გააჩნიათ. აუცილებლად უნდა შევეხოთ დეტალს, მოქმედებს თუ არა ომის სამართალი კიბეროპერაციებთან მიმართებით. ომის სამართალი არის ცალკეული განყენებული დარგი, რომელიც ასევე მოიხსენიება ჰუმანიტარული სამართლის სახელითაც, გააჩნია საკუთარი პრინციპები, საკუთარი მომწესრიგებელი დოკუმენტები, ნორმები და ასე შემდეგ. მნიშვნელოვანია გავუშვათ ხაზი, რომ ყველა ტიპის კიბეროპერაცია რა თქმა უნდა ვერ დააკმაყოფილებს აღნიშნულ ზღვას და ვერ იქნება ძალის გამოყენება. თუმცა ისეთი კიბეროპერაციები, როგორც მაგალითად განხორციელდა 2008 წელს საქართველოს წინააღმდეგ, ან როგორებიც ხორციელდება დღესდღეობით რუსეთისა და უკრაინის სამხედრო დაპირისპირების კონტექსტში, შესაძლებელია ვივარაუდოთ, საკმაოდ თამამადაც, რომ რეალურად ექცევა საერთაშორისო ჰუმანიტარული სამართლის მოწესრიგების სფეროში. ანუ კვეთს ზღვარს და კვალიფიცირდება როგორც ძალის გამოყენება საერთაშორისო სამართალში. ვინაიდან ეს კიბეროპერაციები წარმოადგენენ უკვე არსებული სამხედრო კონფლიქტის ნაწილს და სახელმწიფოები ამ კიბეროპერაციებს იყენებენ მათი უპირატესობის გამტკიცების ან უპირატესობის მოპოვების მიზნით. მთავარი კითხვა: შეუძლია თუ არა კიბეროპერაციების ან კიბეროპერაციებიდან მომავალი საფრთხის შეჩერება საერთაშორისო სამართალს? რთულია კონკრეტული პასუხის გაცემა. შეგვიძლია ვთქვათ, რომ საერთაშორისო სამართალი ერთი ხელის მოსმით ვერ აჩერებს მომავალ საფრთხეს. თუმცა საერთაშორისო სამართალი ქმნის სამართლებრივ ჩარჩოს, საერთაშორისო სამართალი ქმნის ნორმებს, წესებს, რომლებიც სახელმწიფოებს უწესებს კონკრეტულ შეზღუდვებს, რათა მათი განხორციელებული მოქმედებები გახდეს შემდგომი პასუხისმგებლობის დაკისრების საფუძველი. მარტივად რომ ახსნათ, თუ ერთი სახელმწიფო განახორციელებს კიბეროპერაციას მეორე სახელმწიფოს წინააღმდეგ, სად უნდა ვეძებოთ პასუხი? საერთაშორისო სამართალი გვაძლევს კონკრეტულ დოკუმენტებს, კონკრეტულ პასუხებს კითხვებზე, თუ როგორ შეგვიძლია მოვთხოვოთ პასუხი აგრესორ სახელმწიფოს, როგორ შეგვიძლია აღვადგინოთ ჩვენი შელახული უფლებები, როგორც მსხვერპლმა სახელმწიფომ, შეგვიძლია მოვითხოვოთ იქნება ეს კომპენსაცია, რესტიტუცია თუ სატისფაქცია. შეგვიძლია ვთქვათ, რომ საერთაშორისო სამართალი აჩერებს კიბეროპერაციებს. არა, მაგრამ შეგვიძლია ვთქვათ, რომ საერთაშორისო სამართალი აწესრიგებს მას. და სწორედ ამიტომ საერთაშორისო სამართალი უნდა იყოს იქ, სადაც ვითარდება კონფლიქტი. We'll be right back.